მოგესალმებით ყველას. Ეს არის ჩემი ბოლო და უკანასკნელი ვიდეო YouTube-ზე, იმიტომ რომ შემიქმნა ძალიან სერიოზული პირადი პრობლემები და აქედან გამომდინარე მიწევს რომ დავტოვე YouTube-ი არა და ეს ძალიან არ მინდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიყვარული მაკავშირეს მიამ საქმესთან და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაიხადოთ თითოეულსაც ჩემი არ ჰქონდათ გამოწერილი, ვისაც ჩემი ერთი ვიდეო მაინცდა დალაიქებული, ვისაც ჩემი ერთი ვიდეო გაგნანახი ძალიან დიდი პატივისცემა და ძალიან მიყვარხართ ყველანი და რა ვქნათ ხდება ხოლმე ასე და ბოლოდ იმის გქომენტა რომ დიდი ალბათობით ვიდეოების დაშლაც მომიწევს არხიდან და ეს ამ არხის გაყიდვას მომიწევს ალბათ რა. მადლობა ყველას ვინც გვერდში მედიქი დაქამდე და არ ვიცი რა ხდება ხოლმე და მიყვარხართ ყველა და წარმატებას გისურვებთ ყველა ცხოვრებაში აბა მაგრამ